არც სიმართლის თქვა და არც გაზვიადებას. ეს არის შეერებო ძალები დღეს. შესაბამისად, მინდა აღდგომაც მოგილოცოთ. შესაბამისად, ახალგაზრდა ეს როლში ყოფნას, იმიტომ რომ მართლაც მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ. ვაკეთებთ ქართული შეიარაღებული ძალებისთვის, ჩვენი მებრძოლების ასეული 4 საუკუნე შეუცვლა და ეს ასეული არის ერთმანეთთან შეკრული ამის რეკოგნოსირება ჩატარებული გვაქვს. ნუ მაგ მზად ახლა მზად. Of training and educational command of Georgia. See you again in very, very, very good mood. Nice to meet you. Yeah. უპირველეს ყოვლისა მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო შეერაღებულ ძალებს ყველა მოქმედ თუ ვეტერან სამხედრო მოსამსახურეს დღევანდელი დღე. ასევე მინდა მიულოცო მთელ საქართველოს აღდგომა. მინდა განვაცხადო, რომ როგორც ყოველთვის ძალიან კმაყოფილი ვარ იმ შეფასებით, რომელსაც ვისმენ ჩვენი პარტნიორი ქვეყნის მაღალი დონის სამხედრო ხელმძღვანელობისაგან. ნამდვილად ქართველები აჩვენებენ აქ თავის სიჩაუქესაც, თავის ცოდნასაც, თავის პროფესიონალიზმსაც და უაღრესად მნიშვნელოვანია ის დამოკიდებულება, ის ნდობა, რომელიც მოპოვებული აქვს ჩვენ ბიჭებს თავისი ოფლით და თავისი შრომით. ჩემთვის დიდი პატივია ქართული დელეგაციის მასპინძლობა. მოხარული ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსისთვის მეთქვა, თუ როგორ შესანიშნავ სამხედროებს მეთაურობს ის. ჩვენ გვეამაყება, რომ ქართველი ჯარისკაცების მხარდამხარ მსახურობთ.